დღესდღეობით საქართველო იმ გამოწვევების წინაშე ვდგევართ მთლიანად ერი. ეს არის რეალურად გადარჩენის საკითხი. როგორც ერი საქართველო გავაგრძელებთ არსებობას თუ არა. ჩემთვის ეს ალბედითი ჟამი ისტორიულად უკვე განვლილი გვაქვს. თუნდაც ავიხოთ მანამდე სანამ საბჭოთა კავშირი ესე ერთიანად ჩვენს თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს ხელყოფდა და მოგვიქცევდა ამ მარწუხებში და ეხლა როცა ვსვამთ ამ კითხვას თუ რატომ გვინდა ევროკავშირი, თითქოს მარტივია პასუხი ჩემთვის პირადად გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ერთიანობა, კავშირი, ეს პოლიტიკური, ეკონომიკური ერთიანობა, სადაც 27 ქვეყანა თანამოიაზრებს და თანაარსებობს იმისთვის, რომ შექმნან უსაფრთხო გარემო მოქალაქეებისთვის მათი. და ხშირად ესეთი ნარატივი მსმენია ადამიანებში, რომ ჩვენ არ გვინდა არავინ, ვიყოთ დამოუკიდებელი, ნუ წაგვართმევენ ქართველობას და მსგავსი ფრაზები, რომელიც სამწუხაროდ ყურში მხვდება გამომდინარე იქიდან, რომ მე ვერ ხვდები და არ მინახავს ევროკავშირში პირობითად წართმეული იტალიელობა, იტალიელი. ვფიქრობ, რომ ჩემთვის ევროკავშირში გაერთიანება გულისხმობს შესაძლებლობების გახსნას და იმ შედარებით უზრუნველყოფილი და უსაფრთხო გარემოს შეთავაზებას თითოეული ინდივიდისთვის, იქნება ეს ბავშვი, იქნება ეს დასრული ადამიანი და კიდევ დამატებითი საჭიროებების მქონე ადამიანები, რომლისთვისაც დამატებით კიდევ სხვა გარემოს შექმნა გვჭირდება ხოლმე, ადაპტირებული გარემოს შექმნას გულისხმობ. ხშირად აწყდებიან ჩვენს სოციუმში სამწუხაროდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ეს იქნება საცხოვრისის შემთხვევაში, ტრანსპორტირების შემთხვევაში, ძალიან დიდ გამოწვევებს და ამ გარემოს რეალურად ევროკავშირში ვერ გადააწყდები. გამომდინარე იქიდან, რომ კანონის უზენაესობა არის უმთავრესი და ეს ყველაფერი კანონით რეგულირდება. შესაბამისად, იქნება ეს ინდივიდუალური კერძო ობიექტი თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ყველას მოეთხოვება გარკვეული სტანდარტების დაცვა. ჩვენი დღევანდელი უწყვეტი პროტესტი ზუსტად აი ამის მაჩვენებელია და ამაზე არის პასუხი გასაცემი, რომ ამ უწყვეტი პროტესტით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი ხმა გავაგონოთ დე-ფაქტო მთავრობას, რომ აღვნიშნოთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ყველაფერთან შეგუებას, არ ვაპირებთ საბჭოთა კავშირში დაბრუნებას და დიახ, ნამდვილად ჩვენი მომავლისთვის ეს იქნება ახალი თაობა, ეს იქნება ადამიანები, პენსიონერები, რომლებიც სიცოცხლის შესაძლოა ბოლო წლებს ატარებდნენ, ხო? ეს ყველაზე ძალიან უტრირებულად რო ვთქვა ეს წინადადება, ნამდვილად ილსახურებენ ღირსეულ სიბერეს და ღირსეულ ცხოვრებას თავიანთ ქვეყანაში, ყოველგვარი ემიგრაციის გარეშე, იმიტომ რომ ესე უსასრულოდ შეიძლება იმ პრობლემებზე ვისაუბრო, რა პრობლემების წინაშე დღესდღეობით ჩვენი ქვეყანა დგას და რის მოგვარებაში ჩვენ ევროკავშირმა შეიძლება რომ დაგვეხმაროს და ამ ერთიანობით რაღაცნაირად თითქოს გამოვძვრეთ იმ ფონიდან რა სიდუხჭირეში ამ ეტაპზე ჩვენ ვიმყოფებით და საბოლოო ჯამში რომ შევაჯამო ევროკავშირის დევიზიც არის ესეთი რომ მრავალფეროვნებაში არის ზუსტად ერთიანობა. ესეთი დევიზით ფუნქციონირებს თვითონ ევროპის კავშირი, როგორც ქართველებისთვისაც საქართველოს დევიზი არის ძალა ერთობაშია. და ნამდვილად ძალა არის ერთობაში და მე ვფიქრობ, რომ ამ მრავალფეროვნებაშია ერთობა და საქართველოს როგორც ქვეყანას მოვისაზრებ ამ ერთიანობის ნაწილად, იმისთვის რომ მუდმივად არსებული ჩვენი მტერი, რომელიც ამწუხაროდ არ ვიცი, დაუსრულებლად ჩრდილოეთიდან გვებრძის და გვემუქრება, ამის წინაშე ამასთან ესე მარტო ხელაღებული არ შევრჩეთ და ყავდეს მეგობრები, ისეთი მეგობრები, რომლის მხარდაჭერის იმედიც გვექნება. ორი მთავარი ნაწილი, რაზეც ხშირად მიწევს ხოლმე ფიქრი, საკუთარ თავთანაც ზოგადად საზოგადოთაც, რის გამოც ხშირად მიფიქრია, რომ ევროკავშირი ჩვენთვის
სარგებლის მომტანია, ეს არის ერთ-ერთი არის განათლების სისტემა და ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა ახალგაზრდებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ღრმად მჯერა, რომ განათლებული საზოგადოება არის ბევრად უფრო ემპათიური და თანაზე არის სხვისი ემოციებისაც და ასევე ბევრად უფრო შეუწყალებელია უსამართლობის წინაშე. და სწორედ ამიტომ მგონია, რომ ესეთი საზოგადოება, როცა ჩავმოყალიბდებით, სადაც პასუხისმგებლობა არა მხოლოდ საკუთარ თავზე შეგვიძლია რომ ავიღოთ, არამედ შეგვეძლება რომ საზოგადოების პასუხისმგებლობაც გავიზიაროთ მოქალაქეებთან ერთად და ეს უკვე მოგცემს იმის გარანტიას, რომ ბევრად უფრო ქვეყანამ, როგორც ქვეყანამ წინ წავიწიოთ და ჩვენს ყოველდღიურობაში პრობლემური საკითხები თუ საკითხები იქნება ეს თუ გამოწვევები ერთიანად რომ საზოგადოებამ მოვაგვაროთ. და მეორე თემა, რაც ძალიან სენსიტიურია ხოლმე ჩემთვის, არის ხანდაზმულების და პენსიონერი ადამიანების ცხოვრება ჩვენს რეალობაში. ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე მასპინძლობა უცხოელი და ევროპელი მათ შორის მოგზაურების და საქართველოს მთებში ჩვენი კულტურის გაზიარება და გაცნობა მათთვის. ეს ადამიანები არიან სიცოცხლის სავსე, ერთად მივდივართ უღელტეხილებს, ერთად ვიკვლევთ გზებს და ბილიკებს და ამ დროს ძალიან ხშირად სოფლებში გვასპინძლობენ, ხშირად მათზე ბევრად ახალგაზრდა ადამიანები ასაკით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ერთი შეხედვით ამ სიდუხჭირისგან, შრომისგან და არასათანადო ადამიანებისთვის არასათანადო პირობების გამო ცხოვრებაში მუდმივ სტრესში ყოფნის გამო სრულიად განსხვავდება მათი ცხოვრების სტილი და რაღაცნაირად სევდიანია ხოლმე ეს ამბავი ჩემთვის, იმიტომ რომ გულწრფელად ვისურვებდი, რომ ამ ადამიანებსაც ჰქონდეთ შესაძლებლობა, თუნდაც მოგზაურობით, ხო, როგორც მინიმუმ ხანდაზმულ ასაკში მაინც შეძლონ განთავისუფლება პასუხისმგებლობისგან და ცხოვრებით უბრალოდ ტკბობა და ამის შესაძლებლობას თუ კი ძალიან მარტივად, პრაგმატულად დავაკვირდებით, ევროპა იძლევა ამის საშუალებას, იმიტომ რომ მათ მოქალაქეებს აქვთ ამის ფუფუნება თუ შეიძლება ესე დაერქვას და დიახ, მე ნამდვილად მინდა ესეთი მომავალი ჩვენი უფროსი თაობისთვისაც და მინდა განათლებული თაობა, ახალგაზრდა თაობა, ვისაც შესაძლებლობები ფართო ასპარეზს გაუხსნის ევროპული სახელმწიფოები.